ანექსია, რომელიც რეგიონულ უსაფრთხოებას დააზიანებს. ასე გამოეხმაურა საგარეო საქმეთა სამინისტრო აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტში წარმოდგენილ პროექტს რუსეთსა და ოკუპირებულ რეგიონს შორის მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ. დოკუმენტი გაერთიანებული ჯარების შექმნასაც ითვალისწინებს. მაია ფანჯიკიძე ამბობს, რომ საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა, განსაკუთრებით კი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ, ხელისუფლებისთვის სერიოზული ბერკეტი იქნება. ეს იქნება ნამდვილი ანექსია, თუ კი ეს ხელშეკრულება დაიდება დე-ფაქტო ხელისუფლებასთან. ეს რასაკვირველია იქნება რეგიონში სტაბილურობისა და უსაფრთხოების ძალიან დამაზიანებელი ქმედება. და საერთაშორისო საზოგადოება, რა თქმა უნდა, ამას ყურადღების გარეშე არ დატოვებს. მაია ფანჯიკიძის მსგავსად გიორგი მარგულაშვილიც მიიჩნევს, რომ ხელშეკრულება შავი ზღვის აუზსა და კავკასიის რეგიონის სტაბილურობაზე უარყოფითად აისახება. პრეზიდენტი უშიშროების საბჭოს გამართვის აუცილებლობას ხედავს. ხელშეკრულება არის საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ გადადგმული კიდევ ერთი უხეში ნაბიჯი. ასეთი შინაარსის ხელშეკრულების გაფორმება გაუარესებს უსაფრთხოებას შავი ზღვის აუზსა და კავკასიის რეგიონში. საპარლამენტო უმცირესობა ხელშეკრულების სავარაუდო გაფორმებასთან დაკავშირებით პარლამენტში რეზოლუციის ტექსტზე მუშაობს. გიგა ბოკერია ამბობს, რომ ხელისუფლებამ რუსეთის მიმართ პოლიტიკა უნდა შეცვალოს. კონკრეტულ საკითხზე ისე როგორც თლიანად რაც შეგვესმის რეაქცია და პოლიტიკა არის არა უბრალოდ არაადეკვატური, არამედ საზიანო ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის და ის უნდა იქნას გადახედული რა თქმა უნდა. პაატა დავითაია მიიჩნევს, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ საქართველოს პარტნიორი ქვეყნების ბერკეტი რეალურად უნდა გამოიყენოს. ევროპელი დემოკრატების ლიდერი ხელისუფლებას გააქტიურობისკენ მოუწოდებს. ასოცირებულ ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ უნდა გავაფორმოთ და უნდა მივისწრაფოთ ევროკავშირისაკენ, ჩვენ ყველაფერი უნდა დავაყენოთ ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან, რომ მათ მხარი დაგვიჭირონ და ღიად დაიწყოს ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, რომ ხდება ტერიტორიის ანექსია. პაატა დავითაიას მოსაზრებას არ იზიარებს სოსოცის კარეშვილი. ექსპერტი ამბობს, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების სანქციები რუსეთს არ შეაშინებს და გამოსავალი თავად აფხაზებთან დიალოგია. რაიმე ტიპის შეთავაზებები დროულად უნდა იქნას საქართველოდანაც გაშყერებული მათი დაინტერესების კუთხით და ვფიქრობ გონიერება აუცილებლად გაიმარჯვებს აფხაზეთში. პროექტის მიმართ არაერთგვაროვანი დამოკიდებულებაა თავად ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტის წევრებშიც. ისინი მიიჩნევენ, რომ ხელშეკრულება მათ თვითმყოფადობას შეუშლის ხელს.